Nino Burjanadze, ახალზე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ ვიზების ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება და Nino Burjanadze გვერდება ხვალიდან უკვე მარტივდება ვიზები რუსეთთან და ქალბატონ Nino Burjanadze სურს გააკეთოს ამასთან დაკავშირებით საგანგებო განცხადება პირდაპირ ხაზზე არ გამარჯობა ქალბატონ Nino მოგესალმებით სატელეფონო ხაზზე Nino Burjanadze გამარჯობათ, მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რომელზეც ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ, მაგრამ მე ბუნებრივია არ შემიძლია გვერდიაოარო იმ უმძიმეს ტრაგედიას, რომელიც წინა ხელისუფლების დროს მოხდა და რომელმაც პრაქტიკულად დაიწყო იმ ხელისუფლების რღვევა, რაშიც მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი და რაზეც არაერთხელ ვეუბნებოდი სააკაშვილს, იმიტომ რომ არის დანაშაულები და არის ქმედებები, რომელთა პატიებაც არის შეუძლებელი და რომელიც შეიძლება ოდნავ მაინც შემსუბუქებული იქნას მხოლოდ ობიექტური და სამართლიანი გამოძიებით. მე კიდემ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს ტრაგედია თავის თავზე გადაიტანა და იმედი მინდა ვიქონიო, რომ არასოდეს მსგავსი ტრაგედია არ განმეორდება. ამავდროულად მინდა ვთქვა, რომ ის რაზეც დღეს თქვენ სტუდიაში საუბარი იყო, არის აბსოლუტურად სამართლიანი. სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნა არის ის, რაც შეიძლება გახდეს ჩვენი ქვეყნის ნორმალური განვითარების საფუძველი და მე მინდა დავეთანხმო ბატონ სოსოს იმ განცხადებაში, რაც მან ახლა ბრძანა, რომ არ შეიძლება დემოკრატიულ ქვეყანაში დაუსჯელი იყოს ადამიანი, ვისაც დანაშაული აქვს ჩადენილი. ეს ნამდვილად არ არის დემოკრატია. ეს არის შერჩევითი სამართალი და ეს კარგს არაფერს არ მოუტანს ქვეყანას. და მე აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ყველაზე დიდი ჯილდო დღეს ქალბატონი ირინა ენოქიძისთვის იქნებოდა ის, რომ მისი შვილის მკვლელები რეალურად იყვნენ დაჟილები და დაჟილები იყვნენ ის ადამიანები, ვინც ეს მკვლელის სისტემა ჩამოაყალიბა და ხელი დააფარა ამას. და აქ ბუნებრივია პირველ რიგში იგულისხმება სწორედ ის უმაღლესი ხელისუფალი პირები, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ საზოგადოების მოთხოვნის, ნუ ჩემზე აღარ არის ლაპარაკი, ჩემი მოთხოვნის და უამრავი ადამიანის მოთხოვნის და მიუხედავად არათუ არ დასაჯეს მკვლელები, არამედ ამ ადამიანებს ხელი დააფარეს და ასე ვთქვათ ხელი შეუწყვეს. ესე რომ მე იმედი მინდა ვიქონიო, რომ საქართველოში მოვა ხელისუფლება, რომელიც მართლა ობიექტურად გამოიძიებს ყველაფერს და ვისაც რა წვლილი მიუძღვის დანაშაულის, ყველა ის ადამიანი დაიშჯება განურჩეულა თანამდებობისა, წარსული დამსახურების თუ არ დამსახურებისა და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ სამართლიანობა აღდგება, ამ შემთხვევაში შევძლებს ჩვენ ნორმალურ ქვეყანაზე ლაპარაკს და ყველა ადამიანის დაცვას ქვეყანაში. ეს მინდოდა ამ თემასთან დაკავშირებით მეთქვა, იმიტომ რომ ეს ჩემთვისაც ძალიან მძიმე და ძალიან მტკივნეული თემა არის. ეს ჩემთვის იყო უმძიმესი, ასე ვთქვათ, ტკივილი ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც და ბუნებრივია ყოველთვის ჩემთან ერთად იქნება ეს ისევე როგორც ყველა ნორმალურ ადამიანთან და ამაზე მინდოდა აუცილებლად რამდენიმე სიტყვა მეთქვა. ახლა რაც შეეხება თქვენს, ასე ვთქვათ, ინტერესს, რთული გადასასვლელი ამ თემიდან ახლა მაპატიებს საზოგადოება, მაგრამ ესე დაემთხვა ხო თქვენი ეთერი, რომ იძულებული ვართ ახლა უკვე სხვა თემაზე. დიახ, თუმცა ჩვენ სწორედ ესე დავაანონსეთ თქვენი სატელეფონო ჩართვა, რომ რუსეთის უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით გააკეთებდით საგანგებო განცხადებას. დიახ, იმიტომ რომ აი დღეს გამოცხადდა. მესმის რომ გვერდი ვერ აუარეთ უბრალოდ ჩვენს თემას. რა თქმა უნდა. და დღეს გამოცხადდა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილისათვის და მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანისათვის, რომ გამარტივდა რუსეთთან სავიზო რეჟიმი. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რუსეთში მილიონამდე საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს, რომელთაც დღეს ოჯახების წევრები, ახლობლები საქართველოში ყავთ, არის უამრავი ადამიანი, ვინც დაინტერესებულია როგორც სასწავლო, ასევე საქმიანი მოგზაურობით რუსეთში და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ის, რაც მე განვაცხადე 7 თვის წინ, პრაქტიკულად, როდესაც თუ 6 თვის წინ, როდესაც ივნისში რუსეთიდან, მოსკოვიდან დაუბრუნდი, რომ რუსეთის ხელისუფლება მე დამპირდა იმას, რომ აუცილებლად გაუქმდებოდა და გამარტივდებოდა პირველ ეტაპზე სავიზო რეჟიმი, დღეს ეს შესრულდა და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ რუსეთის მხარესთან შეიძლება მოლაპარაკება და აუცილებელია მოლაპარაკება, ადასტურებს იმას, რასაც მე ვამბობდი წლების და განსაკუთრებით ბოლო თვეების განმავლობაში, რომ რუსეთი მზად არის საქართველოსთან გადმოდგას პოზიტიური ნაბიჯები ურთიერთობების დასაგებლად და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ დღეს რომ ჩვენს ხელისუფლებას
უფროსწორად ივნისში, რომ ჩვენს ხელისუფლებას ჩემთვის დაეჯერებინა და დაეწყო უფრო ინტენსიური მოლაპარაკებები ამ მიმართულებით, დღეს უკვე გაუქმებული იქნებოდა სრულყოფილად სავიზო რეჟიმი და, ესე ვთქვათ, არა მხოლოდ გამარტივებული. და რაც მთავარია, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მიუხედავად იმისა, რასაც არ უნდა ამბობდნენ სკეპტიკოსები, ეს გაკეთდა აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, ყოველგვარი წინაპირობების გარეშე, არაფრის ფასად ჩვენის მხრიდან, და მე ნამდვილად ძალიან მეამაყება, რომ ყველა ჩემი ვიზიტის დროს მე ამ საკითხს ძალიან მნიშვნელოვნად ვაყენებდი. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ის, რაც ითქვა ჩემთან შეხვედრის დროს, ეს გაცხადდა და გაკეთდა, და ძალიან კარგი იქნება, იცით? თუ ხელისუფლება ეხლა ნაბიჯებს გადადგამს იმისათვის, რომ უკვე საბოლოოდ გაუქმდეს ეს სავიზო რეჟიმი, და ასევე კარგი იქნება, თუ ჩვენი ხელისუფლება ცოტა ელემენტარულ დიპლომატიას ისწავლის და იქეთ არ დაამადლის რუსეთს. თუმცა ქალბატონო ნინო, არ შემიძლია არ შეგახსენოთ, რომ ძალიან საეჭო დამთხოვა მოხდა ევროპის ქვეყნებთან ვიზო მიმოსვლასა და აი რუსეთის იგივე განცხადებას შორის. რაც ვისაუბრე, თუ მიაქციეთ ყურადღებას, ნამდვილად არანაირი დამთხოვა არ არის, იმიტომ რომ მე ხლა მოგახსენეთ და დღეს იძულებული გახდა ეს, ესე ვთქვათ, დაედასტურებინა ზურაბ აბაშიძეს. ეს არ არის გუშინდელი და გუშინწინდელი გადაწყვეტილება. არაფერშვაში აქ ჯერეთი ევროპასთან ვიზები არ გაუქმებულა და ნუატყუებენ ხალხს. ეს არის ტექნიკური გადაწყვეტილება. ანუ თქვენ თვლით, რომ თქვენს მოლაპარაკებებს მოყვა ეს შედეგი? რა თქმა უნდა, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. მე ივნისში ჩამოვედი და ვთქვი, რომ მე ზუსტად ჩამოვიტანე მოსკოვიდან განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან მალე სავიზო რეჟიმი გამარტივდებოდა და რუსეთი მზად იყო რეჟიმის, ესე ვთქვათ, საერთოდ გაუქმებ ბაზე. ამასთან ერთად მე ჩამოვიტანე კიდევ მთელი რიგი წინადადებები, რომელზეც მიუმართე მე საქართველოს ხელისუფლებას და ვთხოვე, რომ არის წინადადებები, რომელიც მე ჩამოვიტანე რუსეთიდან და მნიშვნელოვანია და ჩაერთეთ და თქვენ გამოიყენეთ მეთქი საქვეყნოდ, ოღონდ ამით არავინ არ დაინტერესებულა. ასე რომ ევროპასთან უვიზო რეჟიმის ტექნიკური გადაწყვეტა აქ არაფერშვაში არ არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, და რამდენი ხანი მოგვიწევს კიდე ევროპაში უვიზო მიმოსვლის ლოდინი, კაცმა არ იცის. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი ხანი, რაც შეეხება რუსებს, ამ შემთხვევაში რუსებმა ის პირობა, რომელიც მათ თქვეს, ნამდვილად შეასრულეს, და მე მოხარული ვარ ეს აუღლიშნო. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, ნინო ბურჯანაძე. კიდევ ერთხელ მინდა უხერხულობა გამოვხატო, თუმცა ეს არც შემბრალია და არც თქვენი ალბათ, იმიტომ რომ ტექნიკურად ამ დროს მოხდა ჩართვა. კიდევ ერთხელ მინდა, ესე ვთქვათ, გამოვხატო ეს უხერხულობა, რომ ძალიან მძიმე თემის დროს მოგვიწია ჩართვამ, თუმცა ეს არის საქვეყნო მნიშვნელობის საკითხი და ჩვენი მომავალი თაობებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო. ნინო ბურჯანაძე იყო სატელეფონო ჩართვის ჩვენი გადაცემის სტუმარი.